შესრულების გამეორება არ უნდა ხდებოდეს. გამხრივ რას ვთვლი მე გამეორებას? რასაკვირველია, შეიძლება 1000-ჯერ დაუკრა, მაგრამ ყოველ შესრულებაში რაღაც ახალი უნდა იყოს. თუ არ არის, ნუ დაუკრა. ჩემზე, რომელსაც არ ვიცნობდი, მამაჩების დედას არ ვიცნობდი, იმიტომ რომ ესე იგი გარდაცვლილი იყო მეორდავებადი. ალბათ აი ჩემი მუსიკალური ისტორია ალბათ მაინც იქიდან მოდის. ძალიან ცნობილი პიროვნება იყო საქართველოში, ულამაზესი ქალი, კეთილშობილი, უამრავი კარგი საქმე გააკეთა, ესე გადაარჩინა რამოდენიმე სოფელი შიმშილს. ამბობენ, რომ ნუ შესანიშნავი მომღერალი იყო და იმდენად შთამბეჭდავი იყო მისი შემოქმედება, ნუ შემოქმედებას თუ დავარქვეთ ამასი, რომ ესე იგი მსმენელი ტიროდა კიდევაც. ბებიაჩემს ჰქონდა დაარსებული, თუ შეიძლება ასე ითქვას, მუსიკალური ლიტერატურული სალონი ქართლში, ქარელთა და ახლოს სოფელის აღოლაშები. ეს ისეთი სალონი იყო, სადაც ნუ ხშირად დადიოდნენ ილია, აკაკი და მთელი ჩვენი, ესე იგი, საუკეთესო ინტელიგენციის ელიტარული წრე. მიძღვნილი აქვს ლექსები აკაკისაც, ილიასაც. მახსოვდება, რომ რევას ლაღიძემ გამაცნო, როგორ იცით, რაღაც კონცერტები იყო კომპოზიტორთა კავშირის ხაზით ბორჯომში, ახალციხეში და იქ სატრაპეზო და მიყვანა და მითხრა, მე რაღაცას გაქვენებში გავჩერდით საღოლაშეში. გზა მაშინ იქ გადიოდა, ზუსტად იქ შესანიშნავი რესტორანი იყო და რეზომ ყველა ისინი ადგილები კალმახი იყო, იცოდა კარგად. აი აქ იყო შენი სახლი, გავიდა ნახე, გავედი მართლა, გამოვიდა რაღაც ქალი, ვიკითხე ხომ არ იცით ვეთქვი, ვიცოდი რომ სკოლა იყო, სად არის სკოლის შენობა. რა თქინდა, თუ თქვენ მასწავლებელი ხო, ახალი მასწავლებელი ხო არ ბრძანებით? არა, მეთქი ინჟინერი ხარ? არა ბატონო. მე შეფხედა ძირა, უიმე თავადიშვილი ხარ, გიზი ხარ? და დაიწყო ესე ხახტო, მოდით თავადიშვილი ჩამოვიდა.
ბორჯომში ზაფხულში დარდებოდა კონცერტები სიმფონიური ორკესტრის. ხოლო დასასვენებლად ხშირად დავდიოდი თიკა, პატარა ვიყავი და ღია ესტრადა იყო, კლასიკურ მუსიკას უკრავდნენ და ვიჯექი იქ და რაღაც ჩემთვის აღწა. ხო და გამოვათრიეს დამაღენეს პულზე და აბა იდირიჟორეო. ნუ რასაკვირველია, რა დირიჟორობაზე სერიოზული ლაპარაკი შეიძლება იყოს 6 წლის ვიყავი. ნუ როგორ ჩანს, ნუ რაღაცნაირად და თქვენს რომ წაიყვანაო. მე მიქელაძეს შევხვდი, ამიყვანა იქ ოპერის ფოიეში, სადაც რეპეტიციებს ატარებდა ორკესტრი და იმანაც დამაყენა პულთან და და მითხრა კი არა, მშობლებს უთხრა, რომ აუცილებლად უნდა გააგრძელოს, უნდა ისწავლოს ვიოლინოზე. ჩემზე ბევრად უფროსი არ არის, მაგრამ წარმოიდგინეთ, რომ ჩემს დაბადებამდე უკვე სახელგანთქმული იყო. აი ესეთი თავიდანვე, რა ვიცი, მონ 5 წლის ასაკიდან მას იცნობდნენ საქართველოში. ისე მოხდა შემდეგში, რომ ათლეტი მაშინ არისო კონსერვატორიასთან არსებული ჯგუფი ნიჭიერ ბავშვების, აი ასეთი დასახელება. იქ ჩავაბარე, იქაც მაქვნევნი ეს ხელები და არქვეს, რომ ეს დირიჟორობა იყო. კარგი, დავიჯეროთ. ხო და ხაც ვერ მიზიდა ვიოლინო.